Radio Georgian Times-ი წარმოგიდგენთ. სამედიცინო გადაცემა პრევენცია. გაიგეთ უფრო მეტი სხვადასხვა დაავადებებზე და მათთან ბრძოლის მეთოდებზე. მიიღეთ სასარგებლო რჩევები თქვენი ჯანმრთელობისთვის. FM 92.3. გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია Georgian Times-ი, თქვენ უსმენთ და უყურებთ სამედიცინო გადაცემას პრევენცია, რომელსაც დღეს მე ჟურნალისტი ეკა სეხნიაშვილი წარმოწყვები. მტკივნეული თემები და პროფესიონალი სპეციალისტების რჩევები სამედიცინო გადაცემაში პრევენცია და რა გახლავთ დღევანდელი გადაცემის მთავარი თემები. ლაბორატორიული კვლევები და მასთან დაკავშირებული პრობლემები. სად ტარდება ყველაზე სანდო და მაღალკვალიფიციური კვლევები? რა უნდა გაითვალისწინოს პაციენტმა კვლევებისას? ქართულ-ავსტრიული კლინიკურ-დიაგნოსტიკური ლაბორატორიის სერვისი, მთავარი მიდგომები და ლაბორატორიული კვლევის მეთოდები. გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ქართულ-ავსტრიული კლინიკურ-დიაგნოსტიკური ლაბორატორიის ხელმძღვანელი, საქართველოს ლაბორატორიული მედიცინის ასოციაციის პრეზიდენტი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ემერიტუს პროფესორი ქალბატონი თინა ბუკია. მე შევახსენებ ჩვენს მსმენელს ტელეფონის ნომერს 291-0101. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში და დაუსვათ კითხვები ჩვენ სტუმარს, ან ტრადიციულად გვიყუროთ Facebook-ის ვებგვერდზე პირდაპირ ეთერში და მოგწეროთ შეკითხვები. ქალბატონ თინა, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისათვის. მოგესალმებით ეკა, მივესალმები ჩვენს მსმენელებს და თქვენი კითხვა, როგორც ვხვდები, ეხება ჩვენს ლაბორატორიას, ქართულ-ავსტრიულ კლინიკურ-დიაგნოსტიკურ. მე დაგისვათ კონკრეტულ კითხვას თავიდან პირველი ჩემი კითხვა შეხება მაინც უფრო დღეს ყველაზე აქტუალურ და მნიშვნელოვან და ასე ვთქვათ საშიში ვირუს COVID-19-ის ირგვლივ, რადგანაც დღეისათვის ეს მაინც არის აქტუალური თემა და ექიმებს გარდა ძირითადი პროფესიისა მოგიხდათ ასე ვთქვათ შეთავსებით ინფექციონისტის როლის შეთავსება ორმაგ ფრონტზე მუშაობა მოუწევს ამ შემთხვევაში კლინიკას. რამდენად არის დაცული თქვენს კლინიკაში COVID-19-ის წინააღმდეგ უსაფრთხოების ზომები, როგორ შეხვდა კლინიკა მასთან ბრძოლისას აი პრევენციული ღონისძიებების შემუშავებას და ასე ვთქვათ იქ მოსულ პაციენტს უნდა ჰქონდეს თუ არა დაცულობის შეგრძნება. დიახ. მინდა გითხრათ, რომ უშუალოდ COVID-თან მუშაობა მე არ მომიწია, იმიტომ რომ ჩვენი ლაბორატორია არ არის ჩართული აი სწორედ ამ COVID-ის კვლევებში. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ ჩართული ვართ ყველა იმ პროცესში, რომელიც დღეს ჩვენს ქვეყანაში მიმდინარეობს და ვინაიდან ჩვენთან ლაბორატორიაში მოდის უამრავი პაციენტი სხვა გამოკვლევებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ვიცავთ ყველანაირ უსაფრთხოებას. ნუ ეს ჯერ სულ თავიდანვე ჯერ როცა დაიწყო COVID-ი, მაშინ უკვე ხონდა ყველანაირი დაცვა. ნუ რა თქმა უნდა, გვაქვს ხალიჩა სპეციალური, რომელზეც უნდა გადაიეროს, გარდა ამისა დამატებით ვაცვებ ბახილებს კიდე პაციენტს, უზომავ ტემპერატურას, გვაქვს ხელებზე გადასავლები სასტერილიზაციო სითხე და ასე პირბადე, რა თქმა უნდა, ანუ ყველაფერი რაც დღეს არის მოთხოვნილი. გარდა ამისა, ჩვენ ვცდილობთ, რომ ერთმანეთს არ დაემთხვეს ორი პაციენტი მოსული. ამიტომ აუცილებლად ხდება წინ და წინ ჩაწერა, დიახ. და ასე რომ თითოეული პაციენტი არის სრულიად დაცული, რა თქმა უნდა პერსონალი ჩვენი არის ასევე შეიარაღებული, უკეთია პირბადე, უკეთია სპეციალური საფარი მინაწი, ისე რომ იმაზე რომ ყველაფერი სტერილური, ამაზე ლაპარაკიც არ არის, კორიდორის გარეშეც ყოველთვის ასე იყო. კი ბატონო. ქალბატონ თინა, ვიდრე გადავალთ ქართულ-ავსტრიული კლინიკურ-დიაგნოსტიკური ლაბორატორიის სერვისზე და კვლევებზე, მაინც მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვები მოდის ამასთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ კვლევების სიზუსტე საქართველოში აღარ დგას ისეთი სიმწვავით, როგორც ადრე, მაინც ბევრჯერ მომისმენია, რომ აგზავნის დიაგნოზს და კვლევას უცხოეთში და გეკითხებიან ეს უშუალოდ Facebook-ზე, რომ საქართველოში დასმულ დიაგნოსტიკაზე როგორ მუშაობთ და თქვენთან როგორ განვითარდა ამ მიმართულებით უახლოეს წლებში სანდოობის ხარისხი და შემდეგ უკვე სერვისზე კლინიკის. აქ მე შემიძლია გიპასუხოთ ზოგადად საქართველოს ლაბორატორიების შესახებ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საქართველოს სპეციალური ასოციაცია, ეს არის საქართველოს ლაბორატორიული მედიცინის ასოციაცია, გეწოდებული, რომლის პრეზიდენტიც მე გახლავარ. და ამ ჩვენ ასოციაციაში 300 ექიმი ლაბორანტი არის გაერთიანებული და გაერთიანებული არის პრაქტიკულად ყველა ეს ლაბორატორია, რომელიც დღეს წამყვანია ქვეყანაში და რომელიც აკეთებს ძალიან დიდ საქმეს.
და მინდა გითხრათ, რომ აი ბოლო ხანებში თქვენ მართლა ბრძანებთ, რომ ადრე თუ სანდოობა ძალიან ნაკლები იყო ბოლო ხანებში, რა თქმა უნდა, სანდოობა ლაბორატორიების მიმართ გაიზარდა. ახლა რამ განაპირობა ეს გარემოება? განაპირობა ალბათ სამმა ფაქტორმა. პირველი ეს არის აპარატურა, ანუ ის მატერიალური მხარე, მეორე ეს არის ექიმების პროფესიონალიზმი და მესამე ეს არის წარმოვიდგინეთ სწორი მენეჯმენტი, ანუ მენეჯერის საქმიანობა ლაბორატორიაში. ნუ რაც შეეხება აპარატურას. მინდა გითხრათ, რომ არის საკმაოდ უკვე ბევრი ლაბორატორია, სადაც დგას საუკეთესო აპარატურა. ეს აპარატურა არის ნაწარმოები წამყვანი ფირმების მიერ. მოდის პირდაპირ ამ უცხოეთიდან ჩამოდის ჩვენთან, ეს არის საფრანგეთი, გერმანია, იაპონია და სხვა ასეთი ქვეყნები. ამ აპარატს ახლავს თან სპეციალური განმარტებები, გარდა ამისა ჩვენთან არის ინჟინრები, რომლებმაც ისწავლეს იმ ფირმებში და დღეს შეუძლიათ თავისუფლად მართონ ეს აპარატურა. ასე რომ მინდა გითხრათ, რომ აპარატურა საქართველოში დღეს არის აბსოლუტურად გამართული და ისევე კარგად მუშაობს, როგორც უცხოეთში. კი ბატონო. ზარი შემოუშვათ ქალბატონ თინა და შემდეგ მიუბრუნდებით ამ თემას. დიახ. დიახ, ისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, სტუმართან შეკითხვა მაქვს. თქვენთან თუ კეთდება ტყუის შემცველობაზე ანალიზი და თუ კეთდება დასწრება თუ აფინანსებს, მაინტერესებდა. არა, ტყუის შემცველობაზე ანალიზი ჩვენთან არ კეთდება. კი ბატონო. სისხლში ტყუის შემცველობაზე ალბათ ლაპარაკი. კარგით, გასაგებია. ქალბატონ თინა, მოდით ისევ გადავიდეთ, გასაგებია რომ აპარატურა, ასე ვთქვათ, მაღალი ტექნიკა არის თქვენს კლინიკაში, მაგრამ ალბათ ეს მხოლოდ საკმარისი არ არის. კი, არა მხოლოდ თქვენთან, მთლიანად საქართველოში არსებული დღეს სურათი ასეთი არის, თქვენ ზოგად სურათზე მსჯელობდით, მაგრამ აი თქვენს კლინიკაში მაშინ რითი არის, ვთქვათ, ამ ხრივ გამორჩეული, ანუ რა სერვისი დახვდება მომხმარებას, ანუ რა ტიპის კვლევებს, აი გაჩნდა უკვე ჩვენი მსმენელის კითხვა, ანუ შემიძლია თუ არა ეს გავიკეთო, ანუ რა ტიპის გამოკვლევები შეუძლიათ თქვენთან რომ გაიკეთონ? დიახ, ჩვენთან კეთდება პრაქტიკულად თითქმის ყველა მიმართულებით გამოკვლევები, ეს არის ჰემატოლოგიური, ზოგად კლინიკური, ბიოქიმიური, იმუნოლოგიური კვლევები, ეს არის ჰემოსტაზიოლოგიური კვლევები, ციტოლოგიური და სხვა და სხვა. ყველა ეს კვლევა ტარდება როგორც დახვეწილი აპარატების მეშვეობით, ასევე, რა თქმა უნდა, თვით ექიმ ლაბორანტების მიერ. საქმე ის არის, რომ ჩვენი კლინიკა დაფუძნებულია 3 ექიმ ლაბორანტის მიერ. ეს ვარ მე, ქალბატონი მედე აზარაშვილი და ქალბატონი ლელი შანიძე. სამივეს გვაქვს მუშაობის ძალიან დიდი გამოცდილება, ხანგრძლივი სტაჟი და საქმე ისე რომ ჩვენ მუშაობდით ყოველთვის როგორც პრაქტიკულად, ასევე საკვლევო სამეცნიერო მიმართულებით და ასევე პედაგოგიური მიმართულებით. აი სწორედ ამან განაპირობა. თქვენ ხომ საქართველოს ასოციაციის ხელმძღვანელის ბრძანდებით? დიახ. და აი ამიტომ ესე იგი ჩვენი მიზანი იყო რომ ისეთი ლაბორატორია დაგვეფუძნებინა, სადაც მაღალ დონეზე გაკეთდებოდა როგორც ჩვეულებრივი რუტინული კვლევები, ასევე უახლესი კვლევები და ვცდილობთ რომ ეს რა ტიპის კვლევები? ვიცი რომ თქვენთან დაახლოებით 100 მეტი გამოკვლევა კეთდება, ყველას ჩამოთვლა ბუნებრივია, ფიზიკურად წარმოუდგენელია და აი რა არის პრიორიტეტულ საკითხებში არის შვილოსნობის პრობლემის კვლევა. კონკრეტულად რაზეა? ეს არის შეთავსებაცდობა წყვილებს შორის. თუ არსებობს ანალიზით ამის დადგენა, ძალიან აქტუალური საკითხია მოგეხსენებათ ეს. მართლაც ვძანებთ ჩვენთან შვილოსნობის საკითხი ისწავლება განსაკუთრებული ყურადღებით. ეს ალბათ განაპირობა იმიტომ, რომ სამეცნიერო კვლევები, რომელიც ჩვენთან წარმოებდა და ეხლა წარმოებს, ეხება ძირითადად სწორედ შვილოსნობის საკითხებს. მაგალითად, ჩემი სადოქტორო, ჩემი თანამშრომლის საკანდიდატო ეხება სწორედ შვილოსნობის საკითხებს. და ბუნებრივია, რომ ამ სამეცნიერო კვლევებმა მერე გადაინაცვლა უკვე პრაქტიკულ კვლევებში, ამიტომ ძალიან ბევრი ადამიანი გვაკითხავს დღეს აი ამ ტიპის კვლევების ჩასატარებლად. კერძოდ ჩვენ ყველანაირად ვიკვლევთ პაციენტებს, იცით როგორ არის ეს ვიკვლევთ უშვილობის საკითხებს ძირითადად. რა შედის უშვილობის საკითხების კვლევაში? ხო, აი გეტყვით, ესე იგი, ადრე როგორ იყო, იცით, რომ ითვლებოდა, რომ ქალია დამნაშავე ძირითადად უშვილობაში. ეხლა დღეს ისეთი აზრია უკვე, რომ ქალი და მამაკაცი თანაბრად არის ხოლმე მიზეზი უშვილობის. ამიტომ ვიწვევთ ქალებს და განსაკუთრებით მამაკაცებს, იმიტომ რომ ეხლა ჯანმოს
ეს არის სპეციალური გაიდლაინია გამოსული, როგორ უნდა გამოვიკვლიოთ მამაკაცის სწორედ ამ მიმართულებით. ვიკლებთ ყველა მიმართულებით, ეს არის ჰორმონალური კვლევა, ეს არის თქვათ სპერმოგრამის გამოკვლევა, ეს არის ქალის ნაცხის გამოკვლევა. ძირითადად, რა თქმა უნდა, ამ კვლევას ნიშნავს კურნალი ექიმი, იმიტომ რომ კვლევები იმდენია, რომ პაციენტმა ყველა ერთდროულად გაიგეთოს, ეს პრაქტიკულად შეუძლებელია. უბრალოდ სპექტრი რომ იცოდეს თქვენთან რა კეთდება ამ შვილოსნობის. პრაქტიკულად ყველაფერი კეთდება, რაც ეხება აი ამ შვილოსნობის საკითხებს. და თქვენ ახსენეთ სწორედ აი შეთავსებობა კაცსა და მამაკაც შორის ეს კვლევა არის სხვათა შორის არც თუ ახალი საკმაოდ ძველი მაგრამ ნუ ვიცით რომ ყველაფერი ახალი კარგად დავიწყებული ძველია ხოლმე ეს იყო ადრე ერქვა მას კურს როკმილერის სინჯი მაგრამ ჩვენ მოდიფიკაცია გვაქვს ამ კვლევის და ხდება აი რა სიტუაციაში ხდება იცით ეს გამოკვლევა როცა ქალთან ყველაფერი წესრიგშია თითქოს და მამაკაცთანაც ყველაფერი წესრიგშია მაგრამ შვილოსნობა არ დგება აი ასეთ შემთხვევაში კეთდება უშუალო შეთავსება ქალსა და მამაკაც შორის ჩვენ ამას ვაკეთებთ in vitro ანუ სინჯარაში ფაქტიურად ვაკვირდებით 24 საათის განმავლობაში აქ შემოტანილი გვაქვს სიახლეების რომ ხდება მიკროფოტოგრაფიების გადაღება მიკროვიდეოს გადაღება და ასეთი სახით წარადგინება ეს მდგომარეობა ექიმს რისთვის არის ეს საინტერესო ექიმისთვის იმიტომ რომ მას შეუძლია ამ კვლევის შემდეგ უფრო ზუსტად განსაზღვროს თუ რა მიმართულებით უნდა წავიდეს მისი გამოკვლევა შემდეგ. კი ბატონო. ქაბატონ თინა ცნობილია რომ გინეკოლოგები ორ სულქას რამდენიმე ლაბორატორიული კვლევის ჩატარებას ნუ ბევრი მაგრამ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ხოლმე ციტომეგალოვირუსზე, ქლამიდიაზე, ჰერპესსა და ტოქსოპლაზმაზე გამოკვლევებს ურჩევენ. თქვენთან თუ კეთდება აღნიშნული კვლევები და რას ურჩევდით ქალბატონებს ამ მიმართულებით? დიახ, რა თქმა უნდა, ეს რა თქვენ ჩამოთვალეთ, ეს არის 6 მიკროორგანიზმი, ქლამიდია, ჰერპესი, ციტომეგალოვირუსი, ურიაპლაზმა, მიკოპლაზმა, ტოქსოპლაზმა. აი ამ ვირუსებს ძალკე ჯგუფად გამოყოფენ და მათ ტორჩ ინფექციებს უწოდებენ. ეს არის ლათინური სახელწოდებების აბრევიატურა პირველი ასოებიდან შემდგარი. ეს ინფექციები განაპირობებენ სწორედ უშვილობას. თუ დაინფიცირდა ქალი ან მამაკაცი, შესაძლებელია რომ მისი შვილოსნობა დაქვეითდეს და ზოგჯერ საერთოდ აღარ შედგეს ორსულობა. აი ამიტომ არა მარტო ორსულქალებშიც რა თქმა უნდა ხდება ეს გამოკვლევა, მაგრამ სასურველია რომ ორსულობის დადგომამდე, ანუ პრევენციულად იყოს გამოკვლეული აი ეს ინფექციები. მათ აქვს თავისი მკურნალობა ამ ინფექციებს ეს არც რთულია, მაგრამ არც იმდენად ხდება განკურნება და შემდეგ უკვე ჯობია რომ დადგეს. ია, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. ალბათ თინათი თამოკითხვა გაქვს. კი ბატონო. ალბათ თინათი მე 50 წელს გადაცილებული ვარ და ამ წლებში რამდენად ხშირად არის აუცილებელი ანალიზების ჩაბარება საერთოსი სისხლი და საერთოდ აი თქვენ რას მირჩევდით და თქვენთან თუ არის ეს ანალიზები რომ აი გეგმაზომიერი ყოველწლიური ანალიზები რომ ჩავაბაროთ თქვენ. ანუ რამდენ ხანში უნდა ჩააბაროს სისხლის საერთო ანალიზი აინტერესებს, ნუ პრევენციულად ალბათ, ხო? ყველა ანალიზი, არა მარტო სისხლის, სხვა ანალიზების. ესე იგი, გაინტერესებთ არა მარტო სისხლის ანალიზი, ყველას, მაგრამ სხვა ანალიზი ძალიან ბევრია, ამიტომ ალბათ გაინტერესებთ შერჩევით, ხო, ასაკში რომელი ანალიზები არის რეკომენდირებული. ნუ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სისხლის საერთო ანალიზია რეკომენდირებულია კოაგულოგრამის გაკეთება და გარდა ამისა, მამაკაცებისთვის რეკომენდირებულია პროსტატის გამოკვლევა, რომ რამდენად სრულფასოვნად მუშაობს პროსტატა. აი ეს არის პირველი ანალიზები და მერე უკვე იმის დამიხედვით, თუ რამე პათოლოგია გამოიკვეთა, შეიძლება უკვე ეს ანალიზები გაღრმავდეს. რაც შეეხება სიხშირეს, ადრე საბჭოთა დროს ყოველ 6 თვეში ხდებოდა ასეთი გამოკვლევები. დღეს ითვლება, რომ ერთ წელიწადში ერთხელ რომ მოხდეს ასეთი სკრინინგული გამოკვლევა, ეს სრულიად საკმარისი იქნება. მოდით ახლა გავიდეთ ჩვენ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში დავბრუნდებით სხვა მნიშვნელოვანი თემებით. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ.
სამედიცინო გადაცემა პრევენცია. გაიგეთ უფრო მეტი სხვადასხვა დაავადებებზე და მათთან ბრძოლის მეთოდებზე. მიიღეთ სასარგებლო რჩევები თქვენი ჯანმრთელობისთვის. FM 92.3. ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერშია სამედიცინო გადაცემა პრევენცია, ლაბორატორიული კვლევები და მასთან დაკავშირებული პრობლემები და ჩვენი გადაცემის სტუმარი ქალბატონი თინა ბუკია, ქართულ-ავსტრიული კლინიკურ დიაგნოსტიკური ლაბორატორიის ხელმძღვანელი, საქართველოს ლაბორატორიული მედიცინის ასოციაციის პრეზიდენტი და ემერიტოს პროფესორი. ქალბატონი თინა, ძალიან ბევრი კითხვებია, მოდით ეტაპობრივად გავიაროთ Facebook-ზე ჩვენი მაყურებლების მიერ მოწერილი, როგორც ჩანს ეს აქტუალური თემაა დღეს მოგეხსენებათ ყველაფერი არის დიაგნოსტიკაზე. დამოკიდებული, ვიდრე გადავიდოდი ამ კითხვებზე, მინდა კითხოთ, რომ ყველაფერი კარგი ეს აპარატურა, სპეციალისტები, მაგრამ თვითონ ანალიზატორზე მუშაობისას რამდენად მნიშვნელოვანია იმ სპეციალისტის კვალიფიკაცია, ვინც იგზის და მუშაობს, ხომ? ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანია რეალურად. დიახ, ესეთი კითხვა ხშირად ისმის ხოლმე. ვინაიდან რა თქმა უნდა ანალიზატორი მუშაობს ეთმიწევნით კარგად, 1000 კონტროლი აქვს ანალიზატორს, მაგრამ თუ მის გვერდზე არ დგას გამოცდილი ექიმი ლაბორანტი, ზოგჯერ შესაძლებელია გარკვეული შეცდომებიც მოხდეს. და ეს შეცდომა ხდება იმიტომ კი არა, რომ ანალიზატორი სწორედ არ მუშაობს, ანალიზატორი სწორედ გააკეთებს თავის ან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კვალიფიციური იყოს ის, ვინც მართავს ანალიზატორს და იღებს გარკვეულ შედეგებს, ხო, ქალბატონი? რა თქმა უნდა და არა მარტო მართავს, მართვას უფრო ინჟინერია აწარმოებს თუ რამ მოხდა, მაგრამ აი მან უნდა შეძლოს ამ შედეგების გაანალიზება. რამდენად სწორია ეს შედეგი, რამდენად მიღებული, აი ჩვენთან ეს ძალიან სკრუპულოზური სამუშაოა ეს და ძალიან დაკვირვებას მოითხოვს ჩემი აზრით. უდაოდ და მე მინდა აი პატარა მაგალითი აგესნათ რაზე ვლაპარაკობ. ესე იგი, ყველა ვიცით ჰემოგლობინი, რომ ეს არის რაღაც მოლეკულა, რომელიც შეიცავს რკინას და რომელსაც გადააქვს ჟანგბადი. ყველა ვიცით, რომ ჰემოგლობინი დაბალია, ყველა ღელავს და აი ექიმიც, რომელსაც ყავს პაციენტი დაბალი ჰემოგლობინი, აუცილებლად აწარმოებს რკინის გამოკვლევასაც, რომ ნახოს დაბალია რკინა, თუ ნორმაშია, თუ მაღალია. საქმე ის არის, რომ როცა ჰემოგლობინი დაბალია, უხშირესად რკინაც დაბალია ხოლმე და ეს არის ჩვეულებრივი ჰიპოქრომული ანემია. მაგრამ არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ჰემოგლობინი დაბალია, მაგრამ რკინა არის ან ნორმის ფარგლებში, ან მაღალი. ასე გვაძლევს ანალიზატორი ჰემოგლობინის ერთი ანალიზატორი განსაზღვრავს და რკინას მეორე ანალიზატორი. აი აქ აუცილებელი არის ექიმი ლაბორანტი, იმიტომ თუ ჰემოგლობინი დაბალია, რკინა მაღალი, ეს უკვე სხვა დაავადება და სულ სხვა მკურნალობას მოითხოვს. ამიტომ ექიმ ლაბორანტმა უნდა გათვალოს, რამდენად სწორი არის ეს პასუხი ამ შემთხვევაში. საქმე ის არის, რომ ვიდრე რკინის გამოკვლევას ვაწარმოებდეთ, არის ერთი წინაპირობა, ანუ პრეანალიზური მდგომარეობა. ანუ პაციენტმა 3 დღის განმავლობაში უნდა დაიცვას დიეტა და არ მიიღოს ის საკვები, რომელიც შეიცავს დიდი რაოდენობით რკინას, ეს ხორცი, წიწიბურა და ასე შემდეგ. ამაზე მან გაფრთხილება უნდა მიიღოს ექიმისგან, რომელიც მას აგზავნის. მაგრამ თუ პაციენტმა ამა თუ იმ მიზეზით არ დაიცვა ეს პირობა და ასე მოვიდა გამოკვლევაზე, მაშინ შეიძლება ეს შრატში გადასული რკინა საკვების რკინა იყოს და არა მის საკუთარი, რომელიც ასევე დატოვებს ორგანიზმს. ანუ ყველა კვლევისას აქვს მნიშვნელობა, რომ პრეპერიოდი მომზადება კონკრეტული კვლევისათვის სხვადასხვა ნორმებით ხდება. აი მაგალითად, იმავე პროლაქტინის აღებას ხო სისხლძოს თავის ნორმები აქვს, გლუკოზის განსაზღვრა სისხლში. აი ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო? და საერთოდ დღეს მთელ მსოფლიოში არის ეს ნომერი პირველი საკითხი, იმიტომ რომ აი 3 ნაწილისგან შედგება ანალიზი. ეს არის პრეანალიტიკა, ანალიტიკა და პოსტანალიტიკა. აი ანალიტიკა და პოსტანალიტიკა მოგვარებულია რეალურად ყველგან, სადაც კაი აპარატურა დგას და წამყვანი სპეციალისტები არიან, მაგრამ პრეანალიტიკა ჯერჯერობით მაინც ნაწილობრივ გვიშლის ხელს და გამოდის, რომ ლაბორატორია გასცემს არასწორ პასუხს, მაგრამ ეს ლაბორატორიის მისი ანალიზის ბრალი კი არ არის, ეს არის პრეანალიტიკური მდგომარეობის ბრალი. ან იმ დროს არ მოვიდა პაციენტი, თქვა უზმოთ არ მოვიდა. არის ბიორიტმები სხვადასხვა კვლევებისთვის, ან ეს ბიორიტმები არ არის დაცული, ისე რომ დღეს წინა პლანზე
გამოდის სიზუსტის თვალსაზრისით სწორედ ეს პრეანალიტიკა. ძალიან კარგი რჩევა მიეცით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს და უკვე გადავიდეთ კონკრეტულ კითხვებზე. ქალბატონი თინა, გეკითხებათ, რომ სისხლის ანალიზში ანემია როგორ ჩანსო, ბატონი თემური არის კითხვის ავტორი. კი ბატონო. აი სწორედ ჰემოგლობინის რო ვახსენე და სათანადო კითხვა წამოვიდა. კი ბატონო. ესე იგი, სისხლის ანალიზი კეთდება ორი გზით. ანუ პირველ რიგში ტარდება სისხლი, რომელსაც ავიღებთ, ტარდება ანალიზატორზე, მაგრამ გარდა ამისა, აუცილებლად უნდა კიდე გაკეთდეს ნაცხი და მიკროსკოპში თვალით მოხდეს ამ ნაცხის დათვლა. აი ასეთ შემთხვევაში ეს ანალიზი იქნება სრულფასოვანი. კი ბატონო. დიდი მადლობა, ძალიან ამომწორავი პასუხია. ბატონი წერთ კიდევ, მაინტერესებს ლიმფოციტების მაჩვენებელი სისხლში, როდესაც 40 ანუ ნორმაზე მეტია, რას უნდა ნიშნავდესო, სანამ მივალ ექიმთანო, წინასწარ გიხდით მადლობას, რომ რაღაც ზოგადი მაინც მითხრათ. კი ბატონო. ლიმფოციტების ნორმალური მაჩვენებელი პროცენტებში თუ ავიღოთ, არის 20-დან 40%-მდე. ანუ თქვენ გაინტერესებთ 40 თუ აღემატება ლიმფოციტები, ამ შემთხვევაში რა ხდება? საქმე ეს არის, რომ ლიმფოციტები ეს არის ჩვენი იმუნური სისტემის წარმომადგენლები, ეს არის უჯრედები, რომლებიც გამოიმუშავებენ ანტისხეულებს ვირუსების ანტიგენის წინააღმდეგ და აქედან გამომდინარე მათი მომატება ფაქტია ნიშნავს იმას, რომ ორგანიზმში არის შემოჭრილი ესა თუ ის ვირუსი და მის საწინააღმდეგოდ იბრძვის ლიმფოციტები, მათი რაოდენობა არის მომატებული, მაგრამ ასე არ უნდა წავიდგინოთ, რომ ლიმფოციტოზი მხოლოდ ვირუსებთან შეიძლება იყოს დაკავშირებული, არის უამრავი კიდე სხვა დაავადებები, რომლებიც ლიმფოციტოზს იწვევს, ამიტომ ყველა კონკრეტული შემთხვევა უნდა, რა თქმა უნდა, გაირჩეს ცალკე. ქალბატონი თინა წერს თქვენი სეხნია, რომ დიდი მადლობაო, რომ არსებობენ თქვენაირი კვალიფიციური სპეციალისტები, უშუალოდ მაქვსო შეხება თქვენს კლინიკასთან და მადლობას მოგახსენებთ, ყოველთვის ზუსტი დიაგნოსტიკა არისო, მაინტერესებსო ლეიკოციტების ვარდნაო შეიძლება ზოგადად რომელ დაავადებებს ახასიათებსო, ესეთი კითხვა. ლეიკოციტები ეს არის არ არის ერთიანი რაღაც ჯგუფი, ხო? აქ არის ნეიტროფილები, ლიმფოციტები, მონოციტები, ეოზინოფილები. შეიძლება იყოს მთლიანად ყველა ლეიკოციტის ვარდნა, შეიძლება იყოს გარკვეული რომელიმე ჯგუფის, მაგალითად ან ლიმფოციტების, ყველაზე მეტია ნეიტროფილები, ამიტომ ნეიტროფილების დაქვეითება მთლიანად ლეიკოციტების დაქვეითებაზეც აისახება. ამიტომ გააჩნია რომელი ჯგუფის ვარდნაზეა ლაპარაკი. ნუ ასე ტოტალური ვარდნა ძირითადად დაკავშირებულია ხოლმე ძვლის ტვინის მდგომარეობის გაუარესებასთან, როდესაც ძვლის ტვინი ვეღარ წარმოქმნის უჯრედებს, ეს უკვე ძალიან მძიმე მდგომარეობებია. შეიძლება რაღაც რეაქტიული განანაწილება მოხდეს ამა თუ იმ უჯრედის, თქვათ პერიფერიიდან გადავიდეს ორგანოებისკენ და ასეთ შემთხვევაში ამა თუ იმ ჯგუფის შემცირება მოხდეს, იგი სხვადასხვა მიზეზი შეიძლება აქ იყოს. კი ბატონო. თუ იცითო, ქალბატონი მარინა წერს ეპშტენ-ბარზე, ქლამიდიასა და სხვა ვირუსებზე ანალიზები აუცილებლად უზმოზე უნდა გაკეთდესო? მიცით ვირუსებზე ანალიზის გაკეთება აუცილებლად უზმოზე არ ხდება ხოლმე. შეიძლება რომ პაციენტი ნაჯამიც იყოს, მაგრამ გვირჩევნია უზმოზე, იმიტომ რომ არ მოხდეს შრატის დაბინძურება, თქვა თუ მან ძალიან ცხიმიანი საკვები ჭამა, ეს ცხიმის წვეთები შეიძლება შრატში გადავიდეს და შეგვიშალოს ბიოქიმიური თუ იმუნოლოგიური კვლევების დროს, მაგრამ ისე უშუალოდ უზმოდყოფნას არ მოითხოვს. კი ბატონო. მაინტერესებსო ქალბატონო თინა, რას ნიშნავს ARN-ის ანალიზიო, დაუნიშნეს ჩემს შვილსო. რის ანალიზი? ARN-ის, რამდენად სწორად წერს? ალბათ სწორად არ არის, იმიტომ ARN არ ვიცი რას გულისხმობს. ARN. ნო. ხო, გასაგები ალბათ რაღაცა შეცდომა არის აქ.
თან როგორც ჩანს ჩემს შულს დაუნიშნესო და უბრალოდ ამოწმებს და ზუსტად არც იცის ტერმინი. საჭიროა თუ არა რეგულარულად ინფექციებზე შემოწმება, ქალბატონო თინა. რამდენ ხანში ერთხელ როგორ ჩავიტაროთ აღნიშნული ტესტები? აი როგორც ქალბატონმა ის კითხვა ვთქვათ, იგულისხმება რა თქმა უნდა ის ინფექციები, რომელზეც ზოგადად ქალებისთვის არის ხოლმე. აი რეგულარული ჩატარება, ხო სისხლის ხარ თუ არა ცუდად მაგალითად პრევენციისთვის სისხლის ანალიზი მაინც მიზანშეწონილია თუ 6 თვეში ერთხელ არა, წელიწადში ერთხელ მაინც რომ საერთო ანალიზი ჩავიტაროთ. აი რაც შეეხება ინფექციებს, ამაზე რას გვესჩევთ? საქმე ის არის, რომ ინფექციები არის ისეთი რაოდენობით, რომ ჩვენ დროდადრო ყველა მათი გამოკვლევა ვაწარმოოთ, ალბათ ეს ძალიან შორს წაგვიყვანდა. საქმე ის არის აგრეთვე, რომ ყველა ინფექცია ყოველთვის არ გვაძლევს გარკვეულ კლინიკას. მაგალითად, აი ხლამიდია ვახსენით ამას წინათ, ხლამიდიოზის დროს ზოგჯერ საერთოდ არ არის კლინიკური გამოვლინება, ზოგჯერ პირიქით არის ძალიან სერიოზული გამოვლინება. ახლა როცა რაიმე გამოვლინება, რა თქმა უნდა, კლინიკის მიხედვით ექიმი მიხვდება, მგურნალი ექიმი თუ რომელი მიმართულებით, რომელი ინფექციისკენ წავიდეს და რა კვლევა დაიწყოს. მაგრამ თუ არავითარი გამოვლინება არ არის, ამ გონია, რომ მიზანშეწონილი იყოს რომელიმე ინფექციის გამოვლინება. ანუ ეს მაგალითად თუ უშვილობა, აი ტორჩ ინფექციებს გამოვიკლებთ ხო ასეთ შემთხვევაში, მაგრამ აი ასე ზოგადად რომ ჯანმრთელმა ადამიანმა დაიწყოს ინფექციების კვლევა, ალბათ არის თვითნებური დინებით, რა თქმა უნდა. გონორია, ქლამიდიოზი, ტრიქომონიაზი. ამ შემთხვევაში შეიძლება შარდის ჩაბარებაო? ქალბატონი გეკითხებათ, ეს ინფექციები შარდით გინდება თუ სისხლშიო? ყველაზე კარგად ეს ინფექციები გინდება ნაცხში, ეს ნაცხი უნდა იყოს სასქესო ორგანოდან მიღებული ნაცხი. მაგრამ რა თქმა უნდა, არის მეთოდები, რომელიც ჩარდის მეშვეობით შეიძლება დადგინდეს, ეს PCR კვლევებია, ძირითადად და სწრაფი ტესტებიც არის მეთოდები, როცა სისხლითაც შეიძლება დადგინდეს, ოღონდ ის მიკროორგანიზმები, სადაც მაგალითად ხლამიდია სისხლითაც შეიძლება დადგინდეს, იმიტომ რომ ხლამიდიას აქვს თავისი ანტიგენები, ორგანიზმი გამოიმუშავებს ანტისხეულებს ამ ანტიგენის წინააღმდეგ და ჩვენ სწორედ აი ამ ანტისხეულების კვლევას ვაწარმოებთ ხოლმე. ეს ერთი მხრივ საინტერესოა იმითი, რომ ამ ანტისხეულების კვლევა საშუალებას გაძლევს დავადგინოთ წვავეა ეს ინფექცია თუ ქრონიკულია, გადატანილია უკვე თუ ჯერ კიდე არის ორგანიზმში, ამიტომ კვლევა მრავალგვარია, შეიძლება მრავალი მეშვეობით გაკეთდეს. ქალბატონ თინა, თამას ხუბულური მოგესალმებით, დიდი პატივისცემითო. თქვენი გასაგებია, რომ თქვენ არ ატარებთო კოვიდზე ტესტებსო, მაგრამ ზოგადად როგორც პროფესიონალი რა სიტყვით საქართველოში PCR ტესტებთან დაკავშირებით, რომელიც კოვიდის დამდგენი ერთ-ერთ ყველაზე ეფექტურ საშუალებად ითვლებაო. დიახ. PCR-ი ნამდვილად ყველაზე ზუსტი ტესტია კოვიდის არა მარტო კოვიდის და აგრეთვე სხვა ვირუსების გაკვლევის დროსაც. ნუ ადრე მოგეხსენებათ, რომ სულ რამდენიმე ლაბორატორია აწარმოებდა ამ კვლევას. დღეს საქართველოში არის 30-მდე ლაბორატორია, რომელიც COVID-19-ის კვლევას აწარმოებს. ყველაზე ზუსტი ტესტია, თუმცა არსებობს კიდევ სწრაფი ტესტები, რომლებიც არც ისე ზუსტია, როგორც ეს არის PCR კვლევის დროს, სხვადასხვა პროცენტობა, იქ ზოგს 30%-ის არწმუნება, ზოგს 50%. ეხლა გვპირდებია, რომ შემოტანილი იქნება ტესტები ძალიან მაღალი სარწმუნოებით და ეს სწრაფი ტესტებია, მაგრამ ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, PCR კვლევა რჩება. ასე რომ შეუძლიათ ჩვენს მოსახლეობას რომ ამიმართულებით ამ ტესტებს როგორც პროფესიონალი ლაბორატორიის ასოციაციის ხელმძღვანელი თქვენ ასე ვთქვათ ამ ტესტებს მიიჩნევთ ეფექტურად. კარგით, გავიკეთეთ TSH-ის ანალიზი. მაინტერესებს ქალბატონო თინა, რომ შესაძლოა ურსულობას აჩვენებდეს ეს ანალიზიო? TSH-ის ანალიზი ეს არის ანალიზი, რომელიც განსაზღვრავს ჰიპოფიზის მდგომარეობას, ფარისებრი ჯგუფის მდგომარეობაზე შეიძლება ვიმსჯელოთ, მაგრამ ორსულობაზე მსჯელობა ამ ანალიზის არ ვიცი რატომ დასვა ეს კითხვა. ალბათ გინეკოლოგმა მოსთხოვა და იფიქრა, რომ ალბათ ისე თქვათა შორის კავშირია TSH-სა და ორსულობის დადგომას შორის, იმიტომ რომ ეს ჰორმონალური სტატუსია ორგანიზმში და შეიძლება
სწორედ ფარისებრის დარღვევამ გამოიწვიოს უშვილობა. ეს შესაძლებელია, დიახ. თუმცა ეს მეტი გაქვთ ნაკლები, ამით ორსულობას ვერ დაადგენ, ხო? არა, თვითორსულობას ვერაფრით ვერ დაადგენ. გასაგებია. ნუ ტყვის შემცველობაზე ამაზე თქვენ უპასუხეთ, რომ თქვენ არ აკეთებთ. ძალიან გთხოვთ მიპასუხოთ, რას ნიშნავს ქრონიკული მოლიპროლიფერსაციული დაავადება D47-1-ო. რა საშიშროების წინაშე ვარო? გთხოვთო, ვიდრე ექიმთან წავიდე. იცით, ეს ალბათ პროფესიონალებს უნდა ვკითხოთ, მე ვერ გიპასუხებთ ამ რისი ანალიზია ეს? ვერ გიპასუხებთ ამ კითხვაზე, ჯერთი გავგებარია ჩემთვის ზუსტად რას კითხულობს და კოაგულოპათიაო. კოაგულოპათია გასაგებია, თუ ეს კოაგულოპათია, ანუ კოაგულოგრამა უნდა იყოს გამოკლული და სისხლის შედედებასთან იქნება დაკავშირებული. მე არ მქონია ჩემ პრაქტიკაში უშუალოდ შეხება ამ დაავადებასთან, მაგრამ რახან კოაგულოგრამაზეა ლაპარაკი, ესე იგი ან დაქვეითებული, ან მომატებული იქნება შედედების უნარი. კი ბატონო, ქალბატონო თინაო, მაინტერესებს D-დიმერის ანალიზი რა არის და რისთვის არის საჭირო? დიახ. D-დიმერი გახლავთ ფიბრინოგენის დაშლის ნაწილი, წარმოიქმნება ფიბრინოგენის დაშლის შემდეგ D-დიმერი. ჩვეულებრივად ის არის ძალიან დაბალი რაოდენობით და როდესაც ჩდება D-დიმერის ნაწილაკები დიდი რაოდენობით, ეს უკვე მიუთითებს, რომ დარღვეულია რაღაც კოაგულოლოგიური მდგომარეობა ორგანიზმში, შესაძლებელია აქ ტიკ სინდრომი განვითარდეს, ძალიან სერიოზული და საჭირო კვლევა. ძალიან ბევრი კითხვა, მაგრამ გადაცემა მიდის დასასრულისკენ 3 წუთი დაგვრჩა, ამიტომ ერთ კითხვას წავიკითხა 21 წლის ბიჭი წერს, რომ ძალიან გთხოვთ მითხარითო სისხლის საერთო ანალიზი უნდა ჩავიტარო თუ რა უნდა ჩავიტარო, მოდმევად პრევენციისთვისო მესამედ მოიწერა უკვე და რა პრევენციისთვის? დიახ, 21 წლის ვარო და აი სისხლის საერთო ანალიზი უნდა რატომღაც მგონიაო, რომ რაღაც მჭირსო და საერთო მაჩვენებელი რა შეიძლება ჩავიტარო. ნუ ესე იგი ეს ალბათ სიმპტომების და მიხედვით უნდა დაინიშნოს ანალიზი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ყველა გამოკვლევის დროს ყოველთვის პირველ რიგში ინიშნება სისხლის საერთო ანალიზი. ამიტომ თუ რამე ეჭვია, მაინც გაიკეთო სისხლის საერთო ანალიზი და შემდეგ გამოჩნდება რა მიმართულებით უნდა ასე რომ ნიკა მეოთხედ მოიწერა კითხვა და შეუძლია უთხრა ქალბატონო თინამ კონკრეტულად რა უნდა ჩაიტაროს. გადაცემის დასრულებამდე დაგვრჩა 2 წუთი. ქალბატონო თინა, როგორი არის თქვენი მოლოდინები, ზოგადად როგორი არის შეფასებითი ნაწილი თქვენი და თქვენი კლინიკურ-დიაგნოსტიკური ლაბორატორიის უახლესი გეგმები და მთავარი მიდგომები პაციენტებთან რომ შეაჯამოთ? დიახ, ნუ სიზუსტე და ისევ სიზუსტე არის ჩვენი მთავარი მიზანი. ამ ყველა კვლევა უნდა იყოს შესრულებული ზედმიწევნი ზუსტად, ზედმიწევნით სწორედ და ყოველთვის ჩვენი ექიმები ცდილობენ რომ შეაჯამონ საერთოდ ყველა მონაცემი და ასე გასცემ პასუხი. თუ პატარა ეჭვი მაინც იბადება, რომ ეს პასუხი რატომღაც არ არის სწორი, ან ძალიან დაბალია, ან ძალიან მაღალია, ჩვენთან აუცილებლად ხდება ამ კვლევის ხელმეორედ შესრულება, გამეორება, ეს გამეორება ყოველთვის უფასოა, მინდა გითხრათ და ჩვენ თვითონ როცა ძალიან კარგი, თქვენ კლინიკაში ხო? დიახ, ჩვენ კლინიკაზე ვლაპარაკობ, როცა ჩვენ თვითონ ვარ დარწმუნებული. აი ბატონი ნიკა ისე ვიწერება, სად არის თქვენი კლინიკაო და კლინიკა არის შარტავას ქუჩაზე, მერის პირდაპირ შარტავას 16 ნომერი. კი ბატონო. მერის მოპირდაპირ. ცხად შორის ქალბატონო თინა, ეთერის მსვლელობისასაც ძალიან ბევრი წამყვანი გინეკოლოგიც გისმენდა თქვენ ქალბატონი ბელამეტრეველი, შორენა მაისურაძეც, აი პაციენტების ხშირად მიუთითებენ თქვენს ლაბორატორიას და ვიდრე დავასრულებ, აი სანდოობა როგორ მოიპოვეთ, როგორ მიგაჩნიათ ამ გადასახედიდან? აი ძალიან ძნელი სათქმელია, ალბათ წესიერი პატიოსანი შრომით. კი ბატონო. ალბათ ეს ამ ვირუსული ინფექციების დროს რას ეტყვით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, რომ რა პრევენციები უნდა დაიცვან და რა აუცილებელი კვლევაა მაინც? აი ძალიან ხშირად ამბობენ, რომ D ვიტამინის შემცველობა უნდა განისაზღვროსო, ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ თუ აკეთებთ? თუ აკეთებთ, რა თქმა უნდა, D ვიტამინს,
და ითვლება, რომ აი საერთოდ ვირუსული ინფექციების დროს დ-ვიტამინი ერთ-ერთი დამცავი არის ორგანიზმისთვის, ამიტომ და ვინაიდან ჩვენ და საქართველოში სამწუხაროდ დ-ვიტამინის შემცველობა საერთოდ ზოგადად დაბალია ხოლმე უმეტეს შემთხვევებში, ამიტომ ჯობია რომ გავაკეთოთ ეს გამოკვლევა, რა თქმა უნდა ზეპირად დ-ვიტამინის მიღება არ ღირს, მაგრამ თუ დაბალია, მივიღოთ დ-ვიტამინი, ეს არაფერს შეუშლის ხელს და თან სასარგებლოც იქნება. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის, მადლობა თქვენი კომპეტენტური რჩევებისთვის, ამომწურავი პასუხებისათვის, მადლობა იმისათვისაც, რომ საქართველოში არსებობს უკვე დიდი ხანია ესეთი სერიოზული, კვალიფიციური სანდო კლინიკური დიაგნოსტიკური ლაბორატორია და თქვენ როგორც საქართველოში ერთ-ერთი კლინიკური დიაგნოსტიკური ლაბორატორიის და ლაბორატორიული მედიცინის ფუძემდებელი, თქვენი წვლილი გაქვთ შეტანილი, აქ ძალიან ბევრი კვალიფიციური ექიმი წერს ამის შესახებ და თამამად შემიძლია მე ეთერში ეს განვაცხადო. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. შეგახსენებთ, რომ ეთერში იყო სამედიცინო გადაცემა პრევენცია. გადაცემის სტუმარი გახდათ ქართულ-ავსტრიული კლინიკურ-დიაგნოსტიკური ლაბორატორიის ხელმძღვანელი, საქართველოს ლაბორატორიული მედიცინის ასოციაციის პრეზიდენტი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ემერიტუს პროფესორი ქალბატონი თინა ბუკია. დიდი მადლობა, რომ გვისმენთ და გვიყურებდით მომავალ შეხვედრამდე. მადლობა. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ. სამედიცინო გადაცემა პრევენცია. გაიგეთ უფრო მეტი სხვადასხვა დაავადებებზე და მათთან ბრძოლის მეთოდებზე. მიიღეთ სასარგებლო რჩევები თქვენი ჯანმრთელობისთვის. FM 92.3